2022 წელი საკმაოდ უხვი იყო ინფრასტრუქტურული პროექტებით. აქ იგულისხმება როგორც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს პროექტები, ისე ყველა იმ ფონდის პროექტი, რომელიც სამინისტროს ეგიდის ქვეშ არის მოქცეული. ამის შესახებ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ ილია ბეგიაშვილმა იმერეთის რეგიონში ინფრასტრუქტურული პროექტების დათვალიერების შემდეგ განაცხადა. Imeretis municipalitetebshi mimdinare da dasrulebuli proektebi moinakhules, aseve sakhmtsipo rtsmnebulma imeretis mkhareshi zviat chalamberidzem da adgilobrivi khelisuflebis tsarmomadgelebma. Obiektebs shoris iqo Zestafonis municipalitetshi mimdinare sagzao infrastrukturuli samushaoebi, Terjolis municipalitetshi bagis mshenebuloba da sofel akhal Terjolashi sasmeli tsqlis kselis moqobis proekti, Kutaishi sagzao infrastrukturisa da sportuli skolis rehabilitatsiis samushaoebi. Qaltubos municipalitetshi soplis gzis rehabilitatsia. Ilia Begiashvilis tkmit, tsels kveqnis mashtabit daakhlobit 6000 proekti mimdinareobda. Fondebis mier dafinansebuli proektebis tsilma Imeretis mkhareshi 155 milion laramde sheadgina. Rashit shedis regionuli ganvitarebis fondi, mtis ganvitarebis fondi, soplis mkhardaceris programa, mtsire sarehabilitatsio samushaoebis skolebshi, stikhiebis likvidatsia, Evrokavshiris mier dafinansebuli proektebi. 2022 წელს იმერეთის რეგიონში სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელთა სამუშაოების შესყიდვა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტებმა განახორციელეს, დასაქმებულთა რაოდენობამ 2200-ზე მეტი ადგილობრივი შეადგინა. Წელს დაახლოებით 6000 პროექტი მიმდინარეობდა მთლიანად ქვეყნის მასშტაბით, ხოლო ამ ფონდების მიერ დაფინანსებული პროექტების წილი იმერეთის მხარეში შეადგინა დაახლოებით 155 მილიონი ლარი. Am ascultat 155 milioane lari și de regional garantarebis fond, SRS Ptis garantarebis fond, SRS Opus Hardaceris program, SRS Psire, Sarea Abilitatio Samușaobis Colepsi, SRS Stichebis Liquidatia, SRS Euroca și Rismie, da, finanțebuli proiecte. Mă gândesc la geamul la Tescola Peri, am fonde bismișobit, imediat regiune și tormetele municipalitate și 1365 proiecte განხორციელდა. 12-ვე მუნიციპალიტეტში სრულად არის შესრულებული ეს გეგმა გრაფიკი, როგორც ერთწლიან პროექტებში, ასევე მრავალწლიან პროექტებში. Თვითონ მასშტაბზე მეტყოლებს ერთი მაგალითი, ძალიან საინტერესო მაგალითი, წელს მხოლოდ იმერეთის რეგიონში 250 კილომეტრი მხოლოდ გზა დაიგო. Აღარ ვლაპარაკობ არაფერს ბაღების რეაბილიტაციებზე, სკვერები, ტურისტული ინფრასტრუქტურა, წყალმომარაგების პროექტები. 2022 წელს იმერეთში 1365 პროექტი განვახორციელეთ. Შევძელით მოგვეცვა ისეთი სფეროები, როგორებიცაა საგზაო და საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, საბავშვო ბაღების მშენებლობა, სამედიცინო ინფრასტრუქტურა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენი ქვეყნისთვის და რეგიონებისთვის, სოფლების წყალმომარაგებით უზრუნველყოფა. Ფაქტობრივად წლის ბოლოს ყველა პროექტი უკვე დასასრულს მიუახლოვდა. Ძირითადი ნაწილი დასრულებულია და მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ბიუჯეტით მეტ პროექტს დავიწყებთ და ასეთივე წარმატებით დავასრულებთ, აღნიშნა ზვიად შალამბერიძემ. 2022 წელს ჩვენ შევძელით და განვახორციელეთ იმერეთში 1365 პროექტი და ძალიან გვინდოდა რომ მრავალფეროვანი პროექტები ყოფილიყო და ჩვენ შევძელით რომ მოგვეცა ისეთი სფეროები როგორიცაა რა თქმა უნდა საავტომობილო საგზაო ინფრასტრუქტურა, მოგვეცა საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, საბავშვო ბაღების მშენებლობა, სამედიცინო და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენი ქვეყნისთვის და რეგიონებისთვის, ეს არის ჩვენი სოფლების წყალმომარაგებით უზრუნველყოფა. Ფაქტიურად წლის ბოლოს ყველა პროექტი უკვე დასასრულს მიუახლოვდა, ძირითადი ნაწილი დასრულებულია და მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ბიუჯეტი და კიდევ უფრო მეტი პროექტები დავიწყებთ და რა თქმა უნდა ისეთივე წარმატებულად დავასრულებთ.